მოსახლეობის განიცლებათ საგერში ზღვის დონიდან 1200 მეტრზე მდებარე სოფელი ნაკურალეში, სადაც ბავში ბოლოს 1998 წელს დაიბადა. ადგილობრივი მოსახლეობა სოფლის გადარჩენას ხელისუფლებას თხოვს, როგორ პირობებში ცხოვრობენ ლეჩხუმის მაღალმთიან სოფელში დარჩენილი ადამიანები. ნახეთ ჩვენი რეპორტაჟი. Საგერის მუნიციპალიტეტში ნაკურალეში ერთადერთი მაღალმთიანი დასახლებაა. სოფელში, როგორც ადგილობრივები ამბობენ, გასულ საუკუნეში 300 კომლი ირიცხებოდა. დღეისათვის კი აქ მხოლოდ 20 ოჯახი ცხოვრობს და მოსახლეობის უმრავლესობა ხანდაზმულია. ახალგაზრდებისა და ბავშვების გარეშე დარჩენილი ადგილობრივები შიშობენ, რომ დროთა განმავლობაში შესაძლოა ნაკურალეში ნასოფლარს დაემსგავსოს. ჩვენი ცხოვრების პირობები აქ იმის გამო, რომ არის ძალიან მაღალმთიანი ადგილი, საფულში შეიძლება იყოს კარგი, შენიერი, როცა კარგი ამინდია და რაღაცა, მაგრამ ზამთარში გვაქვს ძალიან დიდი გაჭირება. იმასთან დაკავშირებით, რომ დიდი თოვლი მოდის და ხალხის რაოდენობა ძალიან შემცირებული არის. 2-3 თო არის ახალგაზრდა. სხვა დანარჩენი არის მოხუცები. მიგრაციის პროცესი გარკვეული წლებია მიმდინარეობს. 98 წლის შემდეგ აქ ბავშვი არ დაბადებულა. დაახლოებით 20-22 კომლი ვრჩებით ზამთარში ადგილზე. მაღალმთიან სოფელში გადაადგილების ერთადერთი საშუალება ცხენი და ხარია. მოსახლეობის მძიმე საცხოვრებელ პირობებს უწყლობაც ემატება. სოფელში დარჩენილი რამდენიმე ახალგაზრდა სასმელ წყალს მოხუცი მეზობლებისთვის რამდენიმე კილომეტრით დაშორებული წყაროდან მარხილით ეზიდება. ძალიან გაჭირება გვაქვს. ზამთარში ხარებით წვალოთ 1 კილომეტრებით, 2 კილომეტრებით. ზაფხულში გვალვებში რიგი გვაქვს კიდე. მოხუცები რო არის იმას მოხმარება უნდა. გზის პრობლემაც არის, იმიტომ რომ გააკეთებენ გზას, ისეთი ამინდი და ისეთი კლიმატის პირობებია, რომ გადარეცხავს ზაფხულის პერიოდში შრება და გვიწევს რამდენიმე კილომეტრზე უნდა გავიდეთ და მოვიტანოთ თუ ხარით, თუ მანქანა ახლა ვისაყავს. ადგილობრივები ცენტრალურ ხელისუფლებას დახმარებას და ლეჩხუმის მაღალმთიანი სოფლის გადარჩენას თხოვენ. შესანიშნავი ბაზა არსებობს სოფლის მეურნეობის კუთხით, რომ განვითარდეს ჩვენ სოფელში, ჩვენ სტემში, კერძო ცხუშე ნაკურალეში. რა ვიცი, ყველაფერი რო ადგილზეა, ბუნებრივად იმედი გვაქვს, რომ სოფლის მეურნეობა აღორძინდება, მთელ საქართველოში აღორძინდება ჩვენ სოფელშიც. და რა ვიცი, ეს გადაარჩეს ნამდვილად სინამდვილეში ჩვენი სოფელს. თაში მცხოვრები მოსახლეობა იმედოვნებს, რომ სოფლის მეურნეობის ახალი პროგრამა მათ სოფელზეც გავრცელდება და ნაკურალეშს სიცოცხლეს დაუბრუნებს.